კახეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, კახეთში მომხდარი ძლიერი სტიქიიდან 10 დღეში, რომლის შედეგად 40 სოფელი განადგურდა რეგიონის გამგებლებმა და მათმა მოადგილეებმა ცენტრალური ბიუჯეტიდან ხელფასის ორმაგი ოდენობა მიიღეს. პრემიების სახით გამგებლებმა 6000 ლარი აიღეს, გამგებლის მოადგილეებმა კი 3000 ლარი. პრემიების აღების შესახებ ინფორმაცია კახეთის საინფორმაციო ცენტრის გურჯაანის გამგებლის მოადგილე დავით ბეჟაშვილმა დაუდასტურა. ბეჟაშვილი ამბობს, რომ პრემია სტიქიის შემდეგ გათენებული ღამეების სანაცვლოდ მიიღეს. თავად სტიქიი დაზარალებულ ოჯახებს კი სამთავრობამ თავდაპირველად შხამთი მიტატები დაურიდა სეტყვისგან დაზიანებული ბაღვენახების შესაწამლად. შემდეგ ორი ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქრის ფქვნილი და 3 ლიტრი ზეთი დაარიგეს, მოგვიანებით კი 5 კილოგრამი კარტოფილი და 2 ცალი სარეცხის ფქვნილი. ამასთან პრემიერ-მინისტრის განცხადებით სტიქიი დაზარალებულთა პირველი კატეგორია აგვისტოში 1300-დან 1500 ლარამდე, მეორე კატეგორია 800-900 ლარს, მესამე კი 300-500 ლარს მიიღებს. სტიქიი დაზარალებულ გლეხებს სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებისთვის აღებული საბანკო კრედიტის დაფარვა 1 წლით გადაუვადრათ.